გამარჯობა. ვნახოთ თუ როგორ შეიძლება ერთი მოცულობითი ფორმის თანდათანობით ტრანსფორმირება მეორე მოცულობით ფორმად. სცენაზე განმოთავსე სამი ობიექტი. კუბის ადგილას მოხდება ერთი ფორმიდან მეორეში გადასვლის პროცესი. გადავიდეთ geometry node სექციაში. მოვნიშნოთ კუბი და დავაჭიროთ new-ს. ორივე ობიექტს, რომელთა შორისაც უნდა მოხდეს ტრანსფორმაცია, დავარქვი სახელები, თუმცა აუცილებელი არ არის. მოვნიშნოთ კუბი და გადმოვიტანოთ geometry node-ის ფანჯარაში ორივე ობიექტი. დავშალოთ group input პარამეტრი. დავაკავშიროთ ადამიანის მოდელის პარამეტრი group output-თან. დავაჭიროთ F3 რელაქს, გამოვა საძიებო ფანჯარა და მოვძებნოთ set position. გამოსული პარამეტრების ფანჯარა გადავიტანოთ object info-სა და group output-ის დამაკავშირებელ კონტურზე. ახლა პარამეტრების მოძებნა სხვა მეთოდით მოვახდინოთ. დავაჭიროთ add-ს, შემდეგ search-ს და მოვძებნოთ sample nearest. ასევე მოვძებნოთ sample index. დაგვჭირდება position და mix color პარამეტრი. პარამეტრები დავაკავშიროთ ერთმანეთთან ისე, როგორც ავსახე ვიდეოში. float გადავრთოთ ვექტორზე და sample index და mix დავაკავშიროთ ერთმანეთთან. position უნდა დავუკავშიროთ values. მეტი დეტალიზაციისთვის F3-ზე დაჭერით, მოვძებნოთ subdivide mesh პარამეტრი და დავაკავშიროთ ისე, როგორც ვიდეოზეა ნაჩვენები. simple nearest-ში დავაყენოთ face corner. რათა მოცულობითი ობიექტი უფრო მიემსგავსოს იმ მოდელს, საიდანაც უნდა მოხდეს გადასვლა მეორე ფორმაში. შევამოწმოთ სქემა როგორ მუშაობს. დავამატოთ სეგმენტები მეორე ფიგურასაც, ამისთვის გადავაკოპიროთ subdivide mesh-ი და დავარეგულიროთ. მოდიფიკატორების ფანჯრიდან რომ შევძლოთ პროცესის მართვა, დავამატოთ group input პარამეტრი
და დავაკავშიროთ მიქსთან ისე, როგორც ვიდეოზეა ნაჩვენები. დავბრუნდეთ layout სექციაში. მოვნიშნოთ ობიექტი, გადავიდეთ მოდიფიკატორების ფანჯარაში და შევამოწმოთ, თუ როგორ მუშაობს ჩვენს მიერ შექმნილი სქემა. შეგვიძლია დავმალოთ საბაზო ფორმები. არ დავივიწყოთ ვიზუალიზაციის ღილაკების გამოთვალს თითოეული მათგანისთვის. გაკვეთილი ამით დასრულდა. მადლობა ყურადღებისთვის. არხის გამოწერა არ დაივიწყოთ, გისურვებთ წარმატებებს.